შესახებ. წყალტუბოს ელექტროქვესადგურში ახალი ელექტროგადამცემი ხაზების გახსნას დაესწრნენ ენერგეტიკის მინისტრი და შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში. 58 კილომეტრის სიგრძის ელექტროგადამცემი ხაზი 90-იან წლებში მთლიანად გაიძარცვა. მისი აღდგენა 2012 წლიდან დაიწყო. პროექტი შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტომ $28 მილიონი წააფინანსა. Am proiectis სრულად დაფინანსება მოხდა USAID-ის მიერ, ანუ ჩვენ მივიღეთ გრანტი და საერთო თანხა შეადგენს 18 მილიონს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტის განხორციელება ჩვენი ქვეყნის ენერგოსისტემის მდგრადობისთვის, იმისთვის რომ ავარიები იქნეს შემცირებული, დანაკარგები იქნეს შემცირებული და საიმედოობა იქნეს გაზრდილი სისტემის. 2008 წლის შემდეგ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განახორციელა $100 მილიონი ინვესტიცია საქართველოს ენერგოსისტემაში. ეს კონკრეტული პროექტი არის $20 მილიონი ღირებულების. მისი მიზანია უზრუნველყოს საქართველოს ენერგოუსაფრთხოება ქვეყნის დასავლეთ ნაწილში. ასევე ხელი შეუწყოს ენერგოგადამცემი ხაზების უხარვეზო მუშაობას. ეს სასარგებლო იქნება როგორც ქვეყნის ფარგლებში დისტრიბუციისთვის, ასევე საქართველოს საშუალება იქნება გახდეს ენერგოექსპორტიორი ქვეყანა რეგიონში.